ვისაც დასახატი იდეები არ გაქვთ, გთავაზობთ საინტერესო თემას ზაფხულის თემატიკაზე. დახატავთ ესეთი ფორმით ქოლგას, თუ სწრაფია ვიდეო, დააპაუზეთ და ნელა დახატეთ. ძირითადი დეტალების დახატვის შემდეგ გადაშლით ზედმეტ მონაკვეთებს და დაიწყებთ მის დამუშავებას. აქ იქნება ჩრდილი, რაც გაფერადების დროსაც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ. აქ ჩახატავთ საპიკნიკე ხალიჩას, ირგვლივ იქნება ქვიშა, შეგიძლიათ ჩახატოთ ქვები და საპიკნიკე ხალიჩაზე ჩახატავთ სხვადასხვა ნივთებს. კალათას, პურს, სიმინდებს, ვაშლებს. უკანა მონაკვეთში შეგიძლიათ ჩახატოთ მთები და აქ იქნება უკვე ზღვის სანაპირო. სანაპიროზე, რა თქმა უნდა, ჩახატავთ ტალღებს და ასევე ჩახატავთ უკანა მონაკვეთში იალქნიან ნავებს, შეგიძლიათ შორს გემებიც ჩახატოთ. წინა პლანზე კი მოცურავე ადამიანები. სანაპიროს ზოლი შეგიძლიათ შემოიყვანოთ უფრო შიგნით და სანაპიროზე ჩახატოთ სხვადასხვა ნივთები, ბურთი, ქვები და ცაში ჩაუხატოთ ღრუბლები.